გამოშვებას ვიწყებთ რუსთავში მომხდარი შემთხვევით. რუსთაველის ქუჩაზე სამსართულიანი საცხოვრებელი შენობის ნაწილი მთლიანად ჩამოინგრა. Დიდი ალბათობით მსხვერპლი არ არის, დაშავდა ორი ადამიანი, რომლებიც კორპუსის მესამე სართულზე ცხოვრობდნენ. Შენობა ავარიულია, მის გასამაგრებლად ადგილზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობდა. ჩართვა შემთხვევის ადგილიდან რუსნალ ოლაძეს ჩავთავთ ახლა რუსთავიდან პირდაპირ ეთერში. რუსუდან, რა ხდება ამ წუთებში შემთხვევის ადგილზე და თუ არის გრევის სავარაუდო მიზეზი ცნობილი? Diahtamta am droistuis adgaze mobilizebulia samotsamde mashveli, aseve kinologebi mushaoben, mobilizebulia mdzime tehnika da ukve 2 saatse metia mdzime tehnika tsdilobs nangrevebidan gatsmidos shemtkhovis adgili. Rogorc aghnishne shemtkhova sabednierot jerjerobit am drois informatsiit mskvarpli ar moqolia, dashavebulia 2 adamiani dedashvili, romlebits ngrevis dros shenobis mesame sartulze imqopebodnin da mati gamoqana samashvelo samsakhurma muaxtina nangre ვიდან ორივე მათგანი გადაყვანილი არის სამედიცინო დაწესებულებაში, მათ აქვთ მსუბუქი დაზიანებები მიყენებული და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. Რაც შეეხება შენობას, შენობა არის რუსთავის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მდებარეობს, ეს არის რუსთაველის 11 ნომერი, ეს არის ერთ-ერთი ძველი შენობა და პირველი, რომელიც ქალაქ რუსთავში აშენდა გერმანელი კოლონისტების მიერ და ეს შენობა იყო ავარიულ მდგომარეობაში. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ახორციელებდა ამ შენობის რეაბილიტაციას და გამაგრებით სამუშაოებს. ის ბინა, რომელიც იყო ყველაზე მეტად დაზიანებული, ამ კორპუსის პირველი სართული, ამ ბინიდან გაყვანილი იქნა ოჯახი, ისინი ცხოვრობდნენ ქირით, თუმცა ამ მეპატრონების მიერ თვითნებურად ხდებოდა ამ პირველ სართულზე სარემონტო სამუშაოები. თავდაპირველად იყო ეჭვი იმის, რომ ამ სარემონტო სამუშაოებში მონაწილე მუშები შესაძლოა ყოფილიყვნენ მოყოლილი ნანგრევების ქვეშ, თუმცა სავარაუდოდ ეს ინფორმაცია არ დადასტურდა აქ, როგორც აღნიშნე მუშაობდნენ კინოლოგები და ამ დროის ინფორმაციით შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ადგილზე მობილიზებული არიან როგორც კი სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. Დავრეკე 112-ში და მოიყვანეს მაშველი, მაგრამ დროულად მოხდა მობილიზება ყველაფრის. ზუსტად ვიცი, რა რავინ არ არის მოყოლილი, ყველაფერი მსხვერპლის გარეშე დასრულდა, შენობა წამოიღო და ღმერთის წყალობით მსხვერპლი არ არის. მოსვლისთანავე მეხანძრე მაშველების მიერ ნანახი იქნა ნანგრევებში მოყოლილი 40 ლამდე მაცხოვრებელი, გამოყვანილი იყო დაჟეჟილობით, რომელიც კონტაქტურ მდგომარეობაში გადაყვანილი იყო სამედიცინო დაწესებულებაში. ამ დროის ინფორმაციით ნანგრევებში მოყოლილი არავინ არ უნდა იყოს. მაცხოვრებლების ინფორმაციაზე დაყრდნობით ეს ყველაფერი თუმცაღა მაინც დამატებით მიმდინარეობს გადამოწყება. ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც გვაქვს, არ არის მსხვერპლი, მიმდინარეობს მუშაობა. აღნიშნულ კორპუსს მუნიციპალიტეტის მხრიდან უტარდებოდა გამაგრების სამუშაო. ის ნაწილი, რომელიც არის დღეს ჩამონგრეული, იყო ყველაზე მძიმე მდგომარეობაში, რასაც ჰქონდა დასკვნა და ამ ნაწილიდან გაყვანილი ყავდა მოსახლეობა უსაფრთხოების კუთხით და მუნიციპალიტეტი უხდიდა ქირას. იმ ფლიგელში, სადაც მოხდა გრევა, გამოყვანილია მოსახლეობა, არ ცხოვრობდა ერთ ოჯახში. კორპუსის უკანა ფლიგელში, სადაც ცხოვრობდა, უნებლად არის ეს ადამიანის წეღან ვიზეც აღნიშნებ, მცირე დაზიანება მხოლოდ ამ ქალბატონს აქვს ეს დაზიანებები. დანარჩენი პერიმეტრი დაცული იყო ამ წუთებში, რაც შეიძლება ვთქვათ ვიზუალური დათვალიერებლით, პერიმეტრი დაცული იყო და უსაფრთხოების ნორმები გარე პერიმეტრზე დაცული იყო, შესაბამისად გამვლელის ვერ მოყვებოდა შიგნით. საღნიშნე შენობის მხოლოდ ნაწილია ჩამონგრეული, დანარჩენ ნაწილში კიდევ ათობით ადამიანი ცხოვრობდა, მათი ევაკუაცია უკვე მოახდინა სამაშველო სამსახურმა. ეს ადამიანები გადანაწილებული არიან სასტუმროებში და ვიდრე არ დაიდოდება შენობის მდგრადობის გეგმა, რომ ნამდვილად მდგრადია და აქ ცხოვრება საშიშროებას არ წარმოადგენს, მათ ქირას ადგილობრივი თვითმმართველობა უზრუნველყოფს.